Ხალხობოს მუნიციპალიტეტში ადგილობრივი თვითმართველობის ორგანიზებით დასუფთავების აქცია რამდენიმე ლოკაციაზე გაიმართა. აი, ხალხობოს მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობისა და დასუფთავების გაერთიანების თანამშრომლებმა ყოფილი ტურიზმის შენობის მიმდებარე ტერიტორია და ქალაქის შემოსასვლელი დაასუფთავეს. აქციაში მერისა და საკრებულოს, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციების თანამშრომლებმაც მიიღეს მონაწილეობა. მნიშვნელოვანია, რომ ხალხობა როგორც მწვანე ქალაქი მუდმივად იყოს მოწესრიგებული. Სწორედ ამ მიზნით სისტემატურად მოეწყობა დასუფთავების აქციები. Paralelurat, გაგრძელდება გამწვანებისა და ქალაქის იერ სახის მოწესრიგების სამუშაოები, აცხადებს მუნიციპალიტეტის მერი გენადი ბალანჩივაძე. დღესვე წყალტუბოს მხარეთ მცოდნების მუზეუმის წინ დარგეს მარადმწვანე ნერგების შესრულდა გარე განათების ქსელის მოწესრიგების სამუშაოები. ცენტრალურ პარკში კი ახალი ნაგვის შემკრები კონტეინერები განთავსდა. Წყალტუბოს მუნიციპალიტეტი აქტიურად მიმდინარეობს დასუფთავების აქციას, სადაც მონაწილეობს კეთილმოწყობის ყველა თანამშრომელი. ამავდროულად აქტიურად მიმდინარეობს გამწვანების სამუშაოები, ძველი ურნების შეცვლა ახალი ურნებით. ასევე ველოდებით 200 ახალ ურნას, რომელიც განთავსებული იქნება მთლიანად პარკის ტერიტორიაზე. წყალტუბო ისეთი ქალაქი არის, მწვანე ქალაქად წოდებული არის, ამიტომ ყოველწლიურად ახალი გაახლება წყალტუბოს ახალ სიცოცხლეს ნიშნავს. და ჩვენ წყალტუბოელები დარწმუნებული არიან, რომ წყალტუბო მომავალში იქნება ევროპული დონის ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქი.